ადამიანი იყო სპარსეთის მეფის ქასრეშვილი. ქასრე მეფემ შეიწყნარა ვედრება ქართველთა და შერთო ძესა მისსა მირიანს ასული ქართველთა მეფისა და მისსა ქართველთა მეფეთ ძე მისი და დასვა მცხეთას. იმ დროს მირიანი იყო 7 წლის. ქასრემ დატოვა მის მეურვედ ერთი წარჩინებული სახელად მირვანოს. მისსა მირიანს ქართლი, სომხითი, რანი, მოვაკანი და ჰერეთი. დატოვა 40,000 რჩეული სპარსი მხედარი. ყველა მთავარს უბრძანა მირიანის მორჩილება, ხოლო მირიანს და მირვანოს უბრძანა ხაზარების წინააღმდეგ ბრძოლა. მირიანმა მალე ისწავლა ქართული ენა. იგი ქართლის ყველა მეფეზე მეტად აღასრულებდა კერბების მსახურებას. თავს არ ზოგავდა სამეფოსთვის და შეიყვარეს იგი ყოველთა ქართველთა, უმეტეს ყოველთა მეფეთასა. მაგრამ არის მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ესე თქვა წყარო, გაცილებით უფრო ძველი. ეს არის მოქცევა იქ ქართლისაი, რომელშიც უკვე სხვა კონცეფცია გადაღებული. იქ არის მითითებული, რომ მირიანი არის რევის ძე. რევი, მეფე რევი, მამაი მირიანისა. აი ესე დაახლოებით ეს მითითება აი ამ წყაროში. აი ამ წყაროს მიხედვით კი ეს მირიანი გამოდის ფარნავაზიანი. როცა მირიანი 15 წლის იყო, გარდაიცვალა მისი ცოლი და ამით დასრულდა ფარნავაზიანთა მეფობა. რადგან ქართლში არავინ იყო მეფობის ღირსი, ქართველებმა ისევ მირიანს უერთგულეს. მირიანმა ცოლად შეირთო ბერძენი, ასული ოლიღოდოსისი, სახელად ნანა. საქართველოს ერთ-ერთი უდიდესი სახელმწიფო, მოციქულთა სწორი და წმინდა, ხარ მეფე მირიან, ასევე მოციქულთა სწორი წმინდანი არის მისი მეუღლე დედოპალი ნანა. მირიანისა და ნანას მოღვაწეობის დროს მიიღო სახელმწიფო რელიგიად, ოფიციალურ რელიგიად ქრისტიანობა საქართველოს. ცხადია, საქართველოში ქრისტიანული თემები მირიანამდეც არსებობდა. მეტიც, მირიანამდე არსებობდა ბიჭვინთის ეპისკოპოსო, სავარაუდოდ ფოთის ეპარქიაც და უეჭველი აწყურის ეპარქიაც. რომელთა და არსებობს განსაკუთრებით აწყურისა და ბიჭვინთის უკავშირდება მოციქულის ანდრია პირველწოდებულის სახელს. რა თქმა უნდა, არსებობდა ქრისტიანული თემებიც. მაგრამ თვითონ სამხრეთ აღმოსავლეთ საქართველოს სამეფო ოფიციალურად, ანუ იბერთა სამეფო, ჯერ კიდევ არ იყო ქრისტიანი. შემდგომ დაიწყო ხაზარებთან ბრძოლები. ხაზარები ხანლეკებს გამოიყვანდნენ მირიანის წინააღმდეგ, ხან დურძუკებს და დიდოელებს, მაგრამ გამარჯვება ყოველთვის მირიანს რჩებოდა. ყველაზე ხშირად ბრძოლა მირიანს უხდებოდა დარუბანდისთვის. ხაზარები აიღებდნენ დარუბანდს და მიადგებოდნენ სპარსეთს. მაშინ მირიანი დარუბანდის დასახსნელად გაემართებოდა და ხაზარები ხან ბრძოლით და ხანაც უბრძოლროლად უთმობდნენ. პირველ პერიოდში მირიანი იბრძვის ირანელების ასე ვთქვათ გვერდიგვერდ და ეს როგორც ჩანს არის დაახლოებით მესამე საუკუნის სადღაც 60-იანი 90-იანი წლების ამბები ვთქვით ამ ისტორიაში, როცა მირიანი ჯერ კიდევ ფლობდა გავლენას კავკასიაზე, მათ შორის სომხეთზე და მათ შორის ქართლზე. ამ დროს მთავარი მიზანი მირიანისა დანიშნულება მირიანისა გახდა ჩრდილოეთ კავკასიის გადასასვლელების ჩაკეტვა. ქართლის ცხოვრების თანახმად მირიანი ხაზარებს იბრძვის. იქ არის მოთხრობილი რამდენიმე ბრძოლა, მათ შორის იგივე დარუბანზე ხაზარების გადმოსვლა, მირიანის მიერ მათი ასე ვთქვათ დამარცხება და იგივე მეოსთა გადმოსვლა. მაგრამ როგორც ჩანს, ახლა ხაზარები ამ დროს ჩვენ ვიცით რომ არიყვნენ ჩრდილოეთ კავკასიაში. ეს გარკვეულწილად გვიანდელი, როგორც გვიანდელი ასე ვთქვათ ნომენკლატურაა და გვიანდელი ჩანამატი განგვაქვს ჩვენ საქმე. რეალურად ეს არის როგორც ჩანს ხუნები, ის ასევე თურქული ტომები, თუმცა არა ხაზარები. როცა მირიანს 40 წელი შეუსრულდა, მაშინ გარდაიცვალა მისი მამა, სპარსეთის მეფე, და მის ნაცვლად გამეფდა მირიანის უმცროსი ძმა ბარტამი. შეიტყო რა ყოველივე ეს მირიანმა, შეკრიბა ჯარი და ბაღდადს გაემართა, რათა თავისი მამის ტახტი დაეკავებინა. ბარტამმაც ურიცხვი ლაშქარი შემოიკრიბა და მირიანს დაუხვდა. ამის მნახველი სპარსი უხუცესები მოციქულებად დაუდგნენ ძმებს, რათა სისხლი არ დაურიიყო და განაჩინეს. მისცეს სპარსეთის მეფობა ბარტამს, ხოლო მირიანს მისცეს ჯაზირეთი, შამის ნახევარი და ადარბატაგანი. სანამ მირიანი მემკვიდრეობის მიღებით იყო დაკავებული,
ოსებმა ქართლი მოაოხრეს. სპარსეთიდან დაბრუნებულმა მირიანმა გაყარა ისინი, მივიდა ხაზარეთამდე და უკან დვალეთის გზით დაბრუნდა. მახლობელ აღმოსავლეთში ამ დროს ორი დიდი მოთამაშე ერთდროს ერთმანეთს და ორი დიდი მოთამაშე მოქმედებს. ეს არის ირანი, სასანიდური ირანი და რომის იმპერია. რომის იმპერია, რომელიც ამ დროს უკვე ნაკლ დასუსტების ხანას განიცდის, თუმცაღა საკმაოდ ჯერ კიდევ ასწოთ ინარჩუნებს თავის გარკვეულად თავის ძლიერეს აღმოსავლეთში. და ამ დაპირისპირება გარკვეულწილად დასრულდა ნეზიბინის ზავით, რომელმაც განსაზღვრა ის გავლო, ასე ვთქვათ, აღმოსავლეთში ის ხაზი, რომელიც თითქმის 40 წელიწადი არ დარღვეულა. ეს ხო საზღვარი რომის იმპერიასა და ირანს შორის. ამის შემდგომ კვლავ გრძელდებოდა ხაზარების ბრძოლა დარუბანდის დასაკავებლად, ხოლო მირიანი მედგრად ებრძოდა მათ და ამარცხებდა კიდეც. როცა მირიანი ხაზარებთან იბრძოდა, გუთების მეფე ურიცხვი ჯარით შევიდა საბერძნეთში. საბერძნეთის კეისარმაც დიდძალი ლაშქარი დაახვედრა მათ. მაშინ გუთთა მეფემ კეისარი ბრძოლაში გამოიწვია. რადგან კეისარს ბრძოლა არ შეეძლო, მისმაგივრად გაგზავნეს სომეხთა მეფის კოსაროს ძე თრდატი, რომელიც ბერძენთა ჯარში იყო და დიდი ფიზიკური ძალით გამოირჩეოდა. თრდატმა ორთა ბრძოლაში გაიმარჯვა და გუთები უკან გაბრუნდნენ. გახარებულმა კეისარმა მისცა თრდატს ჯარი და გაგზავნა სომხეთში, თავის მამულში. სომხეთში ჩასულმა თრდატმა იქიდან გამოაძევა მირიანის ერისთავები და ჯარი. მირიანმა შეწყვიტა ხაზარებთან ბრძოლა და თრდატთან საომრად მზადება დაიწყო. მან სპარსეთიდან მოიყვანა სპარსეთის მეფეთა ნათესავი, სახელად ფეროზი, რომელიც მრავალრიცხოვანი ჯარით ეწვია მირიანს. მირიანმა ფეროს ცოლად შერთო თავისი ასული. მისცა ქვეყანა ხუნანიდან ბარდავამდე მტკვრის ორივე მხარეს და ერისთავობა დაუმტკიცა. მირიანმა სხვა ძალებიც მიიღო სპარსეთიდან და დაუწყო თრდატს ბრძოლა. როდესაც თრდატი მიიღებდა დახმარებას საბერძნეთიდან, მაშინ ამარცხებდა მირიანს და მის საზღვრებზე გადადიოდა. ხოლო როცა მირიანი მიიღებდა დახმარებას სპარსეთიდან, მაშინ ის ამარცხებდა თრდატს, მის ქვეყანაში გადადიოდა. ამრიგად მეფობდა მირიანი ქართლში, რანში, ჰერეთში, მოვაკარში და ეგრისში ეგრისწლამდე. ხოლო თავის ვაჟს, რევს, მისცა კახეთი და კუხეთი და დასვა უჯარმაში. იმ დროისათვის ქართლში მოსული იყო კაბადოგიელი ქალი ნინო, რომელსაც მცხეთაში დაეყო 3 წელიწადი. იგი ქადაგებდა ქრისტეს ჯულს და მისი სახელით უწამლოდ კურნავდა ავადმყოფებს. თითქმის ყველა ქვეყანაში, სადაც გავრცელდა ქრისტიანობა, თითქმის ყველა ქვეყნის მომაქცეველი იყო მამაკაცი. ყველგან ეს სარწმუნოება ქრისტეს ჯული შექონდათ მამაკაცებს, რომლებიც რა თქმა უნდა უფრო წარმატებული არიან სარწმუნოებაში და უფრო ძლიერნი ქადაგებისა და ლოცვისას. მაგრამ ჩვენთან აი ეს სარწმუნოება მოაქვს წმინდა ნინოს. ხა ის თუ რა მნიშვნელობა მქონდა ჩვენი ქვეყნის ის აი ამ გარდატეხას, ამას ჩვენ ვკითხულობთ თვითონ მატიანე შემეფეთა ცხოვრებაში არის, ქართლის მოქცევაში, წმინდა ნინოს ცხოვრებაში არის. რამოდენიმე ადგილას მემატიანე ამბობს, რომ წმინდა ნინო როდესაც დაინახა კერძსახურება საქართველოში, როდესაც დაინახა, რომ ხალხი იყო რელიგიურ სიბნელეში, რომ ისინი ემსახურებოდნენ ცესხს, ემსახურებოდნენ თავისი ხელით აშენებულ კერპებს, მას ცრემლები წამოუვიდა, მას წუხარება დაეთყო. ანუ როგორც სულიერი ადამიანი, როგორც უაღრესად სულიერი ადამიანი, რა თქმა უნდა წმინდა ნინო ხედავდა, რომ ეს იყო დაღუპვის გზა. მას ეცოდებოდა ქართველები, იმიტომ რომ ქართველები მიდიოდნენ დაღუპვისკენ. რატომ მიდიოდნენ დაღუპვისკენ? იმიტომ რომ კერპების სახურება, არაჭეშმარიტი რელიგიის მიმდევრობა თავისთავად უკვე ადამიანს, მთელ ერს გასწირავს ხოლმე ჯოჯოხეთისთვის. ხოლო მირიან მეფის მოქცევა კი ესრეთ იყო. წმინდა ნინოს ქადაგებით ქართლის ბევრი მკვიდრი მოექცა ქრისტიანად. თუმცა მეფე და განსაკუთრებით დედოფალი არ იზიარებდნენ მის მრწამს. ერთხელ დედოფალი ნანა მძიმე სენით ავად გახდა და ვერც ერთმა მკურნალმა ვერ შეძლო მისი განკურნება.
უფლის დაშებით, და ეს იყო უეჭველად უფლის დაშება, ქართლის დედოფალი თავადხდება ავად. მიუხედავად იმისა, რომ მანამდე წმინდა ნინო უკვე აღწერ სასწაულებს, უკვე განკურნებული ყავს ძალიან ბევრი უიმედო ცნეული, უიმედო ძალანწყოფი ადამიანი, და ეს კურნება არ სრულდება არარაიმე ამ ქვეყნიური ძალით, არარაიმე ამ ქვეყნიური საექიმო ხელოვნებით, არამედ მხოლოდ და მხოლოდ ქრისტეს მიერ მოხდენილი სასწაულებით. ეს სასწაულები ხდება ქრისტესთვის სათნო ადამიანის, წმინდა ნინოს მიერ. მიუხედავად ამისა, რომ ეს ხდება, ნანა დედოფლის გული ჯერ არ არის გამოღალი. და აქ საჭირო არის ის საშუალება, რომელსაც იყენებს მაცხოვარი, როდესაც ავადმყოფობას მიუშვებს თვითონ ნანა დედოფალზე. და ვერანაირი მკურნალი, ვერანაირი ექიმი მას ვერ კურნავს. ანუ ძალაუნებულად ყველა გზას უჭრის იქ ნანა დედოფალს, და ყველა რჩება ერთადერთი გზა ქრისტესთვის საცნო ნინოსკენ მიმავალი, და აი ნანა დედოფალი ითხოვს, რომ ნინო იღვაწოს, ახლა ნინომ განკურნოს მისი დაავადება, და მათაც ხდება სასწაული ჯვრის შეხებით, ჯვრის გადასახვითაც კი ერთი გადასახვითაც მეხსეულად განიკურნება ნანა დედოფალი, და მას აღმოხდება სიტყვები, რომ ჭეშმარიტი ღმერთი არის იესო ქრისტე. ნინოს ღმერთია ჭეშმარიტი ღმერთი. მეფე მირიანი მეტად განაგვირვა ამ ამბავმა, მაგრამ თავად რწმენა არ შეუცვლია. ერთხელ, 20 ივლისს, შაბათ დღეს, მირიანი სანადიროდ წავიდა. ნადირობისას მან გადაწყვიტა ქრისტიანების გაწყვეტა და მხლებლებს იქვე უბრძანა მისი სურვილის ასრულება. მეფემ მოიარა მუხრანი და ავიდა თხოთის მთაზე. ამ დროს მზე დაბნელდა. მოხდა სასწაული. არავითარი მზის დაბნელება არ მოხდა. ეს არის კომუნისტური პერიოდის ისტორიკოსების მონაგონი სიხალხე. ხაზგასმით აწყარმოში მირიანს თვალთ დაუბრუნდა. თვალთ დაუბრუნდა და მის თავკლა პირებზე და ვერავინ ვერავის ვეღარ ხედავდა. გარდა ერთი კაცის, რომელიც მზღეთაში გამოეშვა ამის შესატყობინებლად ხალხისთვის. არავითარი მზის დაბნელება არ ხდა. საერთოდ დაბრმავდა მირიანი, ისევ როგორც მისი მხედრები. მირიანმა დაიწყო ლოცვა. მიმართა არმას, ზადენს, გაიმს, გაც, მორიგე ღვთებას, ყველა ძველ წარმართებას. ამასობაში გავიდა მრავალი საათი. კიდევ ერთი დასტური, რომ მზის დაბნელება არ ყოფილა. იმიტომ რომ მზის დაბნელება წამები გზატყდა. დამდელ ლოცვას ერთნაირად ვერ ჩასწვით. ჩვენ რამდენიმე წამში. როდესაც არაფერ არ უშალა, მაშინ მირიანმა დაიწყო ლოცვა წმინდა ნინოს უფლის მიმართ და დაასდო პირობა ამ უფლის მიმართ, რომ გახდებოდა ამ უფლის მიმდევარი. აღაშენებდა ტაძარს სხვაშორის ამ ლოცვის მთელი ტექსტი ღვთისწყალობით. ქართულმა წყაროებმა შემოგვიდა საკმაოდ გრძელი ლოცვა, მრავალი ცუდი რომ სჩინდება ისეთი ლოცვა. ეს ლოცვა დაასრულა თუ არა ზებინად, მის თვალებში ინათა ყველაფერი დაინახა. დაინახეს მის მოკლებლებად, რაც არის საინტერესო, მთელი ამ დროის განმავლობაში მირიანმა ხებლად ურთიერთობა ვერ პოულობდა. ფიზიკურადაც ვერ ეხებოდა. ეს ღვთაებრივი სასწაული იყო. და აქ ჩვენ შეიძლება სრული ასე გუეჭველობის თქვათ, რომ აი ეს მზე დაბნელებული, ანუ დაბრმავებული მეფე მირიანი არის სახე წარმართული საქართველოსი. ანუ წარმართობის სიბნელეში დამთქმული საქართველოსი, რომელიც მოკლებულია ქრისტეს ნათელს. რომელიც ვერ ჭრეთ აი ამ ნათელს, რომელიც არის ყველაზე მთავარი ცხოვრებაში, ყველაზე მთავარი განძი, საგანძური, რომელზე აღმატებული ვერანაირი ამ ქვეყნიური ძლიერება, ვერანაირი ამ ქვეყნიური განძი ვერ იქნება. და წმინდა მეფე მირიანი ითხოვს შეწენას ყველასაგან, ყველანაირი ზებუნებრივი ძალასაგან, და ბოლოს ითხოვს შეწენას ნინოს ღმერთისაგან, ქრისტესაგან, და აი ამ დროს მას აეხილება თვალები, და რაღაც თქმა უნდა ეს არის სრულიად უეჭველი ნიშანი წმინდა მეფე მირიანისთვის, რომ ჭეშმარიტება უკვე ნაპოვნია. ჭეშმარიტი ღმერთი არის ქრისტე, და რაღა თქმა უნდა იგი უნდა შეუდგეს ქრისტიანობას, ის უნდა გახდეს ქრისტიანი. და არამარტო ის, არამედ მთელი მისი სახლეული, მთელი სამეფო კარი, და არამთუ სამეფო კარი, არამედ მთელი საქართველო. მირიანს წინაპართაგან დატოვებული ჰქონდა ნებროთის წიგნი. ეს წიგნი
იყო ფარნავაზიანთა დინასტიის საიდუმლო წინასწარმეტყველებათა კრებული. წიგნი საქართველოს სამეფო კარზე ინახებოდა მეხუთე საუკუნემდე. მას შემდეგ იგი დაკარგულია და ქართველ მეცნიერთა თაობები დღემდე არ წყვეტენ მის ძიებას. სწორედ ამ წიგნში იყო პირველი წინასწარმეტყველება, რამაც მეფე მირიანს რწმენა განუმტკიცა ნინოს სარწმუნოების, ანუ ქრისტიანობის მიმართ. ცხეთაში დაბრუნებულმა მეფემ ბრძანა ქრისტეს ჯულზე მოქცევა და საბერძნეთში მოციქული გაუგზავნა კონსტანტინეს, რათა მოსანათლად მღვდლები გამოეგზავნა. იწყება ნაცნობის პროცესი და რაღაც ქონდა საჭიროა სასულიერო პირები ამისთვის. იმ დროინდელ რომის იმპერიას შეეხმიანება მეფე მირიანი, იცხოვს იმპერატორისგან, რომის იმპერატორისგან სასულიერო პირების გამოგზავნას და არამცო სასულიერო პირები იგზავნებიან რომიდან, არამედ იგზავნებიან ასევე იგზავნება უდიდესი სიწმინდეების სამსჭვალი, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. სამსჭვალი ეს ის ლურსმნებია, რომელიცაც მიკრული იყო მაცხოვარი ჯვარზე. ანუ ერთ-ერთი უდიდესი სიწმინდე გამოიმეტა ჩვენთვის კონსტანტინე მეფემ და ეს გასაგებიც არის, იმიტომ რომ მთელი ერი ექცეოდა ქრისტიანობაზე. და რაღა თქმა უნდა, როგორც წმინდა მეფემ, წმინდა იმპერატორმა, რომელმაც თავად განიცადა ქრისტეს ჯულზე მოქცევის სიტყვა-სიტყვაობა, მან იცოდა თუ რას ნიშნავს ეს, რა სიხარულია ეს და აი სიხარული, სულიერი სიხარული თანაზიარი გახდა ის და ამის მოწმობა გახლავთ აი ამ უდიდესი სიწმინდეების გამოგზავნა საქართველოში. საქართველოს ნინო ეწეოდა დიდ სამეცნიერო კვლევას ამ პერიოდში. რას უზრუნო სამეცნიერო კვლევას? ის იყო დაახლოებული ებრაელთა ოჯახთან, ეძებდა კვარცს, კვარცის დაფლისადგას. იმ ცხეთებმა ებრაელებმა იცოდნენ რომ ეს კვარცი დაფლული იყო 64-ის ბაღში, 64-ის ბაღი ერქვა ებრაელთა სასაფლაოს. იქ სადაც სიდონი წესის ამბებს დაკრძალეს. მაგრამ სამწუხარო სად იყო დაფლული? ზუსტად არ იცოდნენ. უკვე ანუ საუკუნის განმავლობაში კონკრეტულ აი წერტილს ვერ პოულობთ. ოზამო სამარო ადგილი სადაც იყო ებრაელების მითითებით შეარჩიეს და იმ ეზოში, 64-ის ბაღის ეზოში დაიწყეს დაძრიში, დღის დაძრიში. მირიანის ბრძანებით ცხეთაში აიგო სვეტიცხოვლის პირველი ტაძარი. ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა ქართლში. თუმცა მთიელებმა და რანის მკვიდრებმა უარი თქვეს სარწმუნოების შეცვლაზე. მირიანი ებრძოდა წარმართებს, თუმცა შედეგს ბოლომდე ვერ მიაღწია. ქრისტიანობა რა იყო? ქრისტიანობა იყო ფეოდალიზმი. ქრისტიანობა იყო ახალი წესი. ქრისტიანობა იყო ახალი სამართალი. ქრისტიანობა იყო გეოპოლიტიკური ორიენტაციის პირდაპირ მიჯაჭვა დასავლეთს, ევროპულ ორიენტაციაზე რომს. რაც მარიცის ეს 325-ზე ადრე მოხდა თუ 326-ს მოხდა. სავსებით შესაძლებელია 325-ზე ადრე. სავსებით შესაძლებელია რომ ჩვენ ქრისტიანობის საბოლოო გამარჯვება რომსაც უსვენოთ, მაგრამ უკვე ცხადი იყო რომში ეს რელიგია 313 წელს გამოიმარჯვა. აბსოლუტურად ცხადი იყო. ახლა ჩვენ შემდეგში საუკუნეების ცხადი იგივე აი კონკრეტის ცნობილი სახალხო კრების დებატები და ვხედავთ რომ აი დედაპარტაციის დავიდა ქრისტიანობა ნიშნავდა ორიენტაციულ დემოკრატიულ რომაულ ევროპულ ღირებულებებზე ორიენტაციას, იმიტომ რომ ეს ქრისტიანობა განაპირობებდა იმ ღირებულებებსაც, ქრისტიანობის აღიარებას სწორედ ამას ზემეთყველებდა და მეფე მირიანმა ხმით, სამხედრო ძალით, საპოლიციო ძალით დაამკვიდრა იქ სადაც არ მკვიდრდებოდა ნებით ქრისტიანული და დემოკრატიული ღირებულებები. ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დღევანდელი ბევრი სკეპტიკოსისთვის, რომლებსაც დემოკრატია რატომ გადაარესმი და გონიათ უძალობა და სისუსტე და ქრისტიანობა და ქრისტიანული მორალი გონიათ მხოლოდ და მხოლოდ რაღაცის კეკლუცთაზე და პრფენა. ქრისტიანობა მირიანმა ბევრ რაიონში, ბევრ რეგიონში, ბევრ კუთხეში, მკარეში ხმლით გააგრძელა. დააღესრულა მირიან მეფე და დაეფლა ზემო საეკლესიასა, საშუალო სასვეთსა, სამხრეთსა, ჩრდილოთ კერძო. ქრისტიანობა ეს არ არის მხოლოდ რაღაც რიტუალი, ეს არ არის მხოლოდ რაღაც წესების ასრულება, ეს არის სულის გარდაქმნა, სულის ფერისცვალება. და
შეიძლება ითქვას, რომ მეოთხე საუკუნიდან მოყოლებული ქართველი ერი თავიდან იბადება. ეს არის თავიდან გადაბადება ჩვენი ერისა და სულის გაწმენდა ქრისტეს ენბაში. თვითონ ცნობიერება იცვლება. ქართველი, აი ჩვენი ისტორიკოსები აღნიშნავენ, რომ ბევრი წელს შეურლება, ბევრი რაღაც ჩვევა, რაც ჰქონდა მანამდე ქართველებისა. სულიად სხვაგვარი იყო, სულიად მიუღებელი იყო ბევრ შემთხვევაში. ღირსეული ერისათვის, ღირსეული ადამიანებისთვის, მაგრამ თუმცა თავისთავად ბევრი კარგი თვისება ქართველებს ჰქონდა და ის ფაქტი, რომ ასე ადვილად მიიღო მან ქრისტიანობა, ესეც ნიშანია იმისა, რომ ის გარკვეულწილად უკვე მომზადებული იყო აი ამ ქრისტიანობისთვის, მაგრამ რაღა თქმა უნდა ქრისტეს ნათელმა სულ სხვა რაღაც შეცვალა მისი სული, აი მართაც სულში ნათელი შევიდა, განაცხდა და მოიქცა.